Batumis Meriat Armatebul as students, Stavlis Saphasurs Natsilobriv Daufinansebs. Luka Asatianis Sakhelobis Randomime Stipendiants Danishnuli Batumis Meris Movaleobis Shemsrulebelma Specialur Diplomebi Ukve Gadasa. Programis Budgeti 100.000 Laria. Snobistvis Khalakis Meria Regionis Tsarchinebul Studentebs Ukve Meukse Tseli Afinansebs. დავაჯილდოვეთ 100 წარმატებული სტუდენტი ლუკა ასათიანის სახელობის სტიპენდიით, რომელიც შერჩეული იქნა კონკურსის წესით უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან. ეს ის ახალგაზრდები არიან, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის მომავალი. Პრიორიტეტული მიმართულებები იყო არქიტექტურა, არქეოლოგია, ეკოლოგია, ურბანისტიკა და ყველა ის მიმართულება, რაც ქალაქისთვის და ქალაქის მომავლისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემთვის, როგორც მეორე კურსის სტუდენტისთვის, პირველად ვიღებ ამ პროექტში მონაწილეობას და დიდი მნიშვნელობა ქონდა, რადგან მეხმარება შემდეგი განვითარებისთვის, უკეთესად რომ მოვეკიდო სწავლის პროცესს და სტიმულს მაძლევს ერთგვარს, რომ შემდეგში უკეთესად შედეგი მივიღო.